ბრიტანული კუთხე ინგლისური ენის ცენტრი ვაკის პარკში. ინგლისურ ენაზე მოსაუბრეთა კავშირმა, რომელიც 64 ქვეყანაში არსებობს, დაარსა ინგლისური ენის ცენტრი, ბრიტანული კუთხე. ეს არის ადგილი, სადაც სტუდენტები ინგლისურ ენასთან ერთად ბრიტანულ კულტურასა და ტრადიციებს ეცნობიან. ბრიტანული კუთხე გთავაზობთ მრავალფეროვან პროგრამებს, მათ შორის ზოგადი ინგლისური ენის კურსებს ყველა ასაკისთვის. საკვირაო სკოლას ბავშვებისთვის. ასევე საჯარო მეტყველების, დრამის, ხელოვნების ისტორიისა და ფოტოგრაფიის კურსებს. ბრიტანული კუთხე გაძლევს საშუალებას სწავლა გააგრძელოთ ინგლისის საერთაშორისო კოლეჯებში. მოგზავნით ბრიტანულ კუთხეში, ისწავლეთ ინგლისური, რადგანაც თქვენი წარმატება იწყება. Pivot Point-ის აკადემიას 50 წლიანი გამოცდილება აქვს. საქართველოში Pivot Point-ის სილამაზის საერთაშორისო აკადემია ერთი წელი არსებობს და აქტიურად ამზადებს კვალიფიცირებულ კადრებს. გაცემული საერთაშორისო დიპლომი შესაძლებლობას გაძლევთ დასაქმდეთ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. ბეშკენაძე ვარ. ეთერშია გადაცემა ბავშვები მუზეუმში. გილოცავთ 2016 წელს. რატომ გვიდგავს ნატვის სახლში? ამით აღვნიშნავთ ჩვენ ძალიან დიდ დღესასწაულს. რატომ აინდა მაინც ნაძვისხე? იმიტომ რომ მოგეხსენებათ ის მარადმწვანე ხე არის და მარადიული სიცოცხლის სიმბოლო. ნაძვისხეზე ყოველთვის ჩვენ გვაქვს ვარსკვლავი, ბურთები, ანგელოზები, მძივები, ხო? აი ეს მძივები, რომლებსაც ხედავ. სანამ ელექტროენერგია გვექნებოდა და სანამ ნათურებით ავანთებდით, რითა გააჩახჩახებდნენ ნაძვისხეს? სანთლებით, ხო? მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ სანთელი ხო ნამდვილ ნაძვისხეზე ეკიდა მაშინ და შეიძლებოდა ხანძარი გაჩენილიყო. ამიტომ მაშინდელი ბავშვები ძალიან ფრთხილად ეკიდებოდნენ ამ საქმეს, ხო? ნაძვისხესთან დაკავშირებით მრავალი ლეგენდა არსებობს და ყველა სათამაშოს აქ თავისი ზღაპრული ისტორია. ერთი ღარიბი ქალი ყოფილა, რომელსაც აი ესე ნაძვისხეზე ობობამ თავისი ქსელი გაუბა, მაგრამ ისეთი ლამაზი ყოფილა და ეს ქალი რა ვქნაო, ესე იგი არ მაქვსო ფული, ესეთი ლამაზი ლეგენდა არსებობს. ვერ ვიყიდიო, ვერ შევამკოფო ამასო ესეთ ლამაზათო და მოხდა ისე, რომ საშობაო ღამით ეს ობობას ქსელი გადაიქცა ლამაზ ვერცხლისფერ წვიმებად. პირველი საშობაო ბარათი დამზადდა ინგლისში 1794 წელს. ბარათზე დახატული იყო თოვლიანი ზამთარი ტყეში და ბედნიერი ოჯახი ნაძვისხესთან. პირველი საახალწლო მილოცვა ფოსტით 1853 წელს გააგზავნეს. დაგირიგებთ ახლა ყველას, სათითაოდ, პასტელსაც, ფანქარსაც, ფურცელსაც, წებოსაც. ამასობაში თქვენ ფიქრობთ, რა ღია ბარათი უნდა გააკეთოთ, როგორი უნდა იყოს ღია ბარათი და ვის უნდა აჩუქოთ, ანუ ვის უნდა მიუძღვნათ ეს ღია ბარათი. ჩვენ ხომ თქვით, რომ ღია ბარათი შეიძლება მიუძღვნათ
დედიკოს, მამიკოს, ვიცი, ბიძაშვილს, მეზობელს, ან სულაც, სრულიად უცნობ ადამიანს. ლამაზია, ეს შეთვითონ გააკეთებ? ლამაზია. ვის უნდა აჩუქო მამას? ეხლა ბავშვების სტენდზე თავიანთ ბარათებს ჩამოგიდებენ. როგორ უნდა დავამზადოთ ნაძვისხის სათამაშოები? თქვენ სადეთ სახლში? ეს ხომ ძალიან საინტერესო პროცესია. ბედნიერ წელს გისურვებ. მე დანიელა ბეშკენაძე ვარ. ნახვამდის. ბრიტანული კუთხე ინგლისური ენის ცენტრი ვაკის პარკში. ინგლისურ ენაზე მოსაუბრეთა კავშირმა, რომელიც 64 ქვეყანაში არსებობს, დაარსა ინგლისური ენის ცენტრი, ბრიტანული კუთხე. ეს არის ადგილი, სადაც სტუდენტები ინგლისურ ენასთან ერთად ბრიტანულ კულტურასა და ტრადიციებს ეცნობიან. ბრიტანული კუთხე გთავაზობთ მრავალფეროვან პროგრამებს, მათ შორის ზოგადი ინგლისური ენის კურსებს ყველა ასაკისთვის. საკვირაო სკოლას ბავშვებისთვის. ასევე საჯარო მეტყველების, დრამის, ხელოვნების ისტორიისა და ფოტოგრაფიის კურსებს. ბრიტანული კუთხე გაძლევს საშუალებას სწავლა გააგრძელოთ ინგლისის საერთაშორისო კოლეჯებში. მოგზანდით ბრიტანულ კუთხეში, ისწავლეთ ინგლისური, რადგანაც თქვენი წარმატება იწყება.